მოგესალმებით ძვირფასო თანამემამულეო. ჩვენ დღეს კრწანისის ტყე-პარკის ტერიტორიაზე ვიმყოფებით. კიდევ ერთხელ მოვედით ამ ჩვენს საოცარ ედემის ბაღში. ჯერ კიდევ ქართულ ედემის ბაღში. ისე სინამდვილეში არასოდეს არ დამვიწყრია ეს ადგილი და არც ის პრობლემა, რომელიც ამ ადგილს უკავშირდება. კატონი იყო ასეთი. რომის სენატორი, რა ვიცი, სენატის სინდისად ითვლებოდა. ყოველთვის გამბოდოობით და გამჭრიახი გონებით და პატიოსნებით გამოირჩეოდა ეს პიროვნება. ნათელი აზრით. და როდესაც სენატის სხდომა იწყებოდა, ის ასე იწყებდა. რაზეც არ უნდა ყოფილიყო შეკრებილი სენატი. რა ვიცი, ტიბრის გაწმენდაზე, აქვედუქტებზე, რა სხვა სულ არ ეხებოდა, მაინც ამით იწყებდა. კართაგენი უნდა დაეცეს. რატო იძახოდა? მან იცოდა, რომ კართაგენის არსებობა მისი სამშობლოსათვის, რომისათვის ეგზისტენციალურ საფრთხეს წარმოადგენდა, იმიტომ შეიძლება კიდევ გაჩენილიყო კართაგენში მეორე ჰანიბალ ბარკა და მაშინ შეიძლებოდა რომისთვის ეს ყოფილიყო დამღუპელი. და ბოლო-ბოლო დაეცა კართაგენი. პრობლემა, რომელიც არაბიზაციას ეხება, დროებით გადაიდო. გადაიდო ის იმ ომის გამო, რომელიც ახლა აღმოსავლეთში წარმოებს. ამერიკის შეერთებული შტატები და ისრაელი აწარმოებს ირანის წინააღმდეგ, მაგრამ ეს ომი დამთავრდება. რასაკვირველია, ღმერთმა დაიფაროს, მან თუ ახლა აპოკალიფსისული გაგრძელება არ პოვა, დამთავრდება. და მაშინ მე მინდა რა დავაფიქროთ ჩვენი თანამემამულენი იმაზე, რომ ეს პრობლემა მოტრიალდება და ის უფრო მეტად აი გრანდიოზული იქნება, უფრო მეტი ესე იგი საფრთხის შემცველი და აი უფრო მეტად შეუქცავადი. რატო? ესე იგი რა გააკეთეს, როგორი ქვეყანაა ეს არაბთა გაერთიანებული ემირატები, ემირატების როგორი გაერთიანებაა, სადაც შეძლეს არაბებმა, რომ უდაბნოში, აი ჩათვალეთ ჯოჯოხეთში, შექმნეს ოაზისი სამოთხე და ცხოვრობენ. ამ ომის შედეგად, აი წარმოიდგინეთ რა მოხდა. როდესაც თურმე აჩვენა, რომ თურმე ეს სამოთხე, ამ სამოთხის არსებობა ძალიან მოწყვლადი ყოფილა. როდესაც ისინი ირანელები რაკეტებით ბომბავდნენ მათ ენერგოსისტემას, ამ დროს რაღაც დოზით ელექტროენერგიის მომარაგების შეფერხებამ გამოიწვია გამაგრილებელი სისტემის დროებით შეჩერება და აი გამაგრილებელი სისტემის ფუნქცია და თვითონ მისი მოქმედება შეფერხდა ხოლმე. ეს ერთი და უკვე ფაქტიურად ერთ-ერთი უმთავრესი აი იმის პირობა, რომ შეიძლებულიყო ცხოვრება მაგალითად ამ ქვეყნებში, უკვე ფაქტიურად ცხოვრების პირობები გაუსაძლისი გახდა. იქ ისეთი სიცხეა, რომ შეუთავსებელია ის ცხოვრებისათვის, მარტო კონდიციონერებით, გამაგრიელებით, ტექნიკური ხელოვნური საშუალებით შეიძლებოდა, რომ მათ იქ ეცხოვრათ. ეს ერთი მომენტი. მეორე და ამ უდაბნოში, როდესაც მოხდა გამამტკნარებელი ქარხნების დაბომბვა, როდესაც მოხდა ამავე დროს ამით უკვე წყლის კატასტროფული დეფიციტი შეექმნათ და ადგილები, როდესაც მიმოსვლის საშუალება რომ შებრტყელდა, საკვებით მომარაგების პრობლემაც შეიქმნა. ამას გარდა, კარგად მინდა, რამდენი ქარხანა, ნავთობგამომუშავებელი ქარხანა, ესე იგი ჭარბმურღილი ეს აფეთქდა. ეს უდიდესი ხანძრები თავისი მხრივ იწვევენ კოლოსალური ჟანგბადის რაოდენობის შთანთქმას.. და ასე თუ ისე ჟანგბადის რაოდენობას, პროცენტული რაოდენობა ყველანაირად იკლებს პრინციპში ამ იმაში, რა ქვია, ქვეყანაში და უკვე ჩვეულებრივად არაბთა ემირატების ხელმძღვანელობა, ანუ ის ადამიანები, აი ეს ემირები, ნუ ყველაზე მთავარი ვიცით ორი ემირია, ხო? ნახაიამი და მაქტუმი. ისინი უკვე ხვდებიან, რომ თურმე ეს სამოთხე ჩვეულებრივად შეიძლება ჯოჯოხეთად გადაიქცეს. და ამიტომაც თუ ადრე საქართველოში ტერიტორიების შეძენა და საქართველოს ექსპანსია იყო მათი პრიორიტეტული აი როგორ გითხრათ, აი მოთხოვნილება, ანუ მათი საჭიროდ თვლიდნენ, ეს იყო სასიცოცხლო ინტერესად გადაიქცა. აუცილებლად. ამიტომაც, აი როგორ გითხრათ, ახლა განა იმაზეა საუბარი, ესენი შემოვლიან თუ არა. აი ისიც გავიგონე რაღაცა 6 მილიარდი დოლარი შეიძლება გაუჭირდეს. ვის უნდა გაუჭირდეს, გენაცვალე 6 მილიარდი დოლარი? ტრილიონზე მეტი ვალი ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს, მარტო ტრილიონს ჩემტაო იმაში რო იმაში თეთრ ბაიარებში ეს ჩემტა კიდევ მე მგონი 200-300 მილიარდია. რას ვლაპარაკობ? 6 მილიარდს კი არა. ესენი 100ჯერ 6 მილიარდს ახარჯავენ და მთლიანად იყიდიან მთელ საქართველოს. თუ აქ გონიოში და კიდევ მესამე ადგილზე, სხვათა შორის აი აქ ორი ჩემი მეგობარია. ბატონი თემური, ჩემი ახალგაზრდა მეგობარი და ჩემი დიდი ხნის თანამებრძოლი იაკო გუბელაძე. ჩვენ პირველებია ვეთქი, საერთოდ დავიწყებული გვქონდათ ამის შესახებ. მანამდე ვიყავით ასული და სხვათა შორის, იცი, ერთი რამე მინდა გაუსვა, როდესაც ადამიანი ინდომებს მთელი გულით და უანგაროდ ინდომებს, აი მე ასეთი რამე იშვიათად მინახია, დამემოწმებიან ან იტყვიან არაო. ესე იგი, ჩვენ როდესაც თავიდან ავედით ტაბახპელაზე, მაშინ ჩვენ ვერ მოვძებნეთ, მე ბატონი იაგო ვიყავით, ჩვენ ახლობელთან ერთად, დავით ჭაბუკაშვილთან ეს თავიდან ჩვენ ვერ ვნახეთ. მაშინ ის ადგილი, რომელიც ჩვენ გვინდოდა, ისი გულის მანამდე ერთი 10 წლის წინათ ჩვენ მივდიოდით მე და ჩემი თანაპრეზიდენტი ადგილობრივებთან ერთად ტაბახპელიდან შავნაბადაზე და მაშინ გვაჩვენეს ერთი 10 წლის წინათ დაახლოებით ეს ტერიტორიები ათასობით ჰექტარი როგორ იყო ტაბახპელიდან შავნაბადეს გზაზე, ანუ თბილისის სერზე, რომელზეც ახლა ამხელა კივილწივილია ატეხილი, მაშინ გვაჩვენეს ჩვენ ეს სიტუაცია, რომ ეს არაბებისაო. სხვათა შორის მე მაშინ ქართულ ტივზე დავდევი ამის შესახებ განაცდება, მაგრამ ეს ისეა რა, ახლა ხო ხვდებით, ახლა როდესაც არ წარმოადგენ პარტიას, როდესაც არა გაქვს დიდი მატერიალური შესაძლებლობა და არა ხარ ხელისუფლებისგან მართული, შენ სიტყვას ნაკლები მნიშვნელობა, რაც არ უნდა თქვა, ნაკლებად აქცევენ ყურადღებას. ეს ტექნოლოგიები ჩვენ უკვე კაი ხანია გავიარეთ და ვიცით, ხოლო შემდეგ ავედით უკვე მე, ბატონი თემური, ბატონი იაგო. და რო ავედით, ძალიან გულმოკლუები, იმიტომ ავედით, რომ ჩვენ ფაქტიურად ვერ მოვძებნეთ ის სიტუაცია ისევე. და ერთადერთი ადამიანი იყო, რომელმაც ადრე ჩვენ წავკვა. და აი ვცდილობდით, სად არ დავრეკეთ, იქნება ტელეფონი მოგცენო, ვერავინ ვერ მოგცა და აი ნაღდად აი გულმოკლულები ვიყავით, თანაც ამინდი იყო, აი ცუდი ამინდი იყო, ხვდები რასაც ვიძახი და ამ დროს ერთადერთი ადამიანი შემოგვხვდა და ისიც ჩვენი ის ახლობელი, რომელსაც უნდა ეჩვენებია ის ეს ასეთი დამთხვევა, ნუ იშვიათი, ნუ მე არ ვიცი ასეთი რამე. ამის შემდეგ წავედი ჯერ კოჯრის გადავიღეთ, შემდეგ იქ ზუსტად ახლა რომ მესამე არაბულ ქალაქზეა აშენებაზე საუბარი, მაშინ გადავიღეთ და მაშინ იქ დაფიქსირდა, რომ აქ არის დაკონსერვებული ეს სიტუაცია და ეს მოვა თუ არა ეს არაბული ქალაქები მშენებლობა, აქაც უკვე ყველა მხრიდან კალში მოერტყება თბილისი და ნელ-ნელა უკვე წავა შემდგომი ექსპანსია საქართველოში. ეს ცალსახად რო ასე მოხდებოდა, უკვე გასაგები იყო. შემდეგ საოცრებები იმ დროს მათ არ დამთავრებულა. როდესაც გადმოვედით ტაბახველაზე, რო გვეჩვენებია, გადასვლასაც აზრი არ ქონდა. ახლა ბატონი თემური კარგად ერკვება გადაღებებში, ისეთი ნისლი იყო, აი 20-30 მეტროში არაფერი არ ჩანდა. და მაინც ახლა ვიფიქრეთ, სიტყვით მაინც ვიტყვი და გადავდივართ. შვილებს ფიცავ, ღმერთზე ფიცები, მე ასეთი რამეს არ ველოდი. ის რომ ერთადერთ ადამიანს ვეძებდი და ერთადერთი კაცი ვნახეთ ქუჩაში და მაინც ის პიროვნება. და მეორე გადავედი, თემურმა დააყენა თუ არა, ისა რა ქვია? შტატივი. და შტატივი. და დავიწყო უნდა თუ არა უცებ იაგო და შეხედე, გავხედე და ნისლი თვალსა და ხელშუა გაქრა, ასე არ იყო თუ ხო არ ვიტყუები კაცო. ხო და ნუ ჩავწერეთ მაშინ. აი ესე იგი, როდესაც ჩემ გულით და გულწრფელად რაღაცას ეროვნულს აკეთებ, ნელ-ნელა აი ბუნება განგება გეხმარება. ისეთი ვერ ამოგვივიდა ჩვენ უკვე როდესაც ვიყავით ბაზალეთის ტბაზე. დავდივართ რაღაცა გვინდა გავიგოთ აქეთ იქეთ, ორი პიროვნება იდგა თუ სამი, მე ვეუბნები მოდი გააჩერეთ თქვა პირველივესა და იაგომ მითხრა, მოდი შემდეგთან გავაჩეროთ რაღაც უფრო მომწონს ეს თუ რა ვიცი რა მოაწოდა დიდი ახლა აი და რო გავაჩერეთ, მაინდა-მაინც აღმოჩნდა პიროვნება, რომელიც ქართველთა დიდ გაერთიანებაშია, ჩვენ ორივეს გვიცნობს კაცო. და სამივეს გვიცნობს უფრო სწორად და ჩემ ლაივებსაც უყურებს რაღაცა და იმან გამომკვა ყველანაირი ინფორმაცია, ასეთი დამთხვევები მე არ ვიცი, მე ძალიან გამიკვირდა. ასე რომ ახლა კარგად გამიგეთ, ახლა ყვირიან, ახლა წვივიან, ჩვენ რაღაცა გამორთმეული ნასესხები პურით პირველი ადამიანი ვიყავი, რომელიც ჩავედი. აი ეს მე კი არ მიხარია. ამას მე ნიშნის მოგებით კი არ ვიძახი. მე უბრალოდ ვიძახი, რომ იმდენად ცუდად წავიდა საქმე, ჩვენი საქმე ძალიან ცუდადაა. აი რო უფიქრდები. 68 წლის ვიყავი მაშინ, რამოდენიმე თვის წინათ იყო, ხო? ჩავედი ბათუმში. ბათუმში აჭარაში 300 000-ზე მეტი მოსახლეობა. ნუ ბათუმშიც დიდი რაოდენობის. 60 უკვე კაი ხანია თვეები მიდიოდა ამ გონიოზე საუბარი. წამიყვანა ერთმა პიროვნებამ. თვითონ ყველანაირად არიდებდა თავს. და რომ მივედით იქა, გავიგეთ, რომ თურმე არავინ არ ყოფილა მანამდე მისული. როგორ ბიჭო, ავტობუსში ჩაჯექი, მანქანა ყავს, გაიარა, შეხედე რა ხდება, ხო? ეს ხო ინფორმაცია, ცალკე სამხედროები განაღმით თვითონ სამუშაოებს აკეთებდნენ და მეორე უკვე აზერბაიჯანული ფირმა იყო გეოდეზიურ სამუშაოებებს, რომლებიც აკეთებდა. ჩამოვედით შემდეგ, ხო, იქ კიდევ არის ასეთი ბენზიდან ბარცხანამდე ახლა ერთი პიროვნება ბათუმელი არ მინდა ახლა შენი ჭირიმე სანამ ჩავედი, მერე წამომყვა, არც უნდოდა წამოსვლა, რო არ მოგატყუო იქ. იქ არაფერია, ქართველების ფირმა აშენებს. პარკ-კუნძულები ბენზედან და ბარცხანას შორის. მაინც წავალ, წევიდეთ ხო, მე ვუთხარ, მე არ გადამიღია, მეორემ ჩაწერა ის იქაურმა, არ მინდა ახლა არ მიყვარს სახელები, გვარები ცოტა. ბიჭო, მანამდე რატო არ იყავი, კაცო, ჩამჯდარიყავი ავტობუსში და მოსულიყავი, ხო და ხო მივედით, არ გვინდა გადასვლა, გადავედი. გადავედი, რომ მივედი, მოვედი, მე იქ რა ქართველი ვერ ვნახე. თურმე თურქები არიან. თავიდან ბოლომდე თურქების კომპანია აშენებს. ტექნიკა, ადამიანი სულ თურქები და კილომეტრში იყვნენ გასული. აი ეს არის, რომ რატომღაც ასეთი აპათია. აი ასეთი რატომ ატყუებენ, რატო იტყუებენ ადამიანები ასე ადვილად თავს? მე გული მწყდება რა. აბრაამ ლინკოლნს აქვს ნათქვამი, შეიძლება მთელი მოსახლეობაო დროის რაღაცა მონაკვეთში მოატყუო. შეიძლება მოსახლეობის ნაწილი მუდმივად მოატყუო, მაგრამ მთელი მოსახლეობა მუდმივად მოატყუო, ეს არ შეიძლება. აქ რატომღაც ჩემი აზრით ეს ყველაფერი ხერხდება. შემდეგ რო ჩამოვედით, იაგოს ვთხოვე, მაშინ კი ვიცნობდით მე და ბატონი თემური ერთმანეთს, მაგრამ ახლა ესე არ ვიყავით. ვთხოვე წამოდით თქვა და ჩამოვედით ამ ტყე-პარკში. არ ვიცი, თემური, ალბათ თემური მეორე ან მესამე დღეს მოვიდოდა, ისე გამოდის, იმიტომ დაემთხვა თითქმის და მაშინ მართლა ისე გამოვიდა, რომ პირველ. გამიკვირდა, ხვდები, შემდეგ დემონებმა აგდეიდო საერთოდ მუკველაბაძე და ჩვეულებრივად ის იცავდა მცველივით ძაღლიან კაცია და სულ ყველა მეგობრობს ამ პიროვნებას. ხო და კი მაგრამ თბილისიდან ვერ ჩამოხვედი, კაი, გასაგებია, მაგრამ ფოლი წერაში ხო არიან ქართველები? ერთხელ არ შეიძლებოდა აქ შემოვლა და გაგება რა ხდება, როგორ ხდება, ეს ედემის ბაღს ვინ გვართმევს, რა გვართმევს? ჩემამდე, აი უბრალოდ მართლა გული მწყდება და ხანდახან ვფიქრობ. ნუ თუ აი რატო ხდება ამას, სად არის ამ დროს ჩვენი სულიერების სადარაჯო ყოფი ქრისტიანული მართლმადიდებელი რელიგიის მსახურნი? რატო ამაზე ხმას არ იმაღლებს საპატრიარქო, არ იმაღლებდა? ის კი არა საპატრიარქოს იყო ეს და რაღაც ვიღაც ბიზნესმენის ხელში მოხვდა, სად საპატრიარქო, სად ბიზნესმენი, შეიხედონ დიდი რჯულის კანონში კაცო. შემდეგ ვის გადაეცა, რა გაცვალეს, რა გამოცვალეს, ეს პირველი შემთხვევა არ არის. ხო და ნუ ახლა მე ვერ ხვდე, აი ნუ თუ ამიტომ იწამა ასე სასტიკად რაჟდენ პირველმოწამე თუ ევსტახი მცხეთელი. გობრონი თუ კონსტანტინე კახი. შუშანიკი თუ აბო. ნუ თუ იმიტომ განაკვირვეს თავისი შეუპოვრობით ქრისტეს ძულისადმი ერთგულებით. თვით მურმან ყრუ არ გეთვის ერისთავებმა ძმებმა მხეიძეებმა დავითმა და კონსტანტინემ. ნუ თუ იმისთვის შეეწირა 100 000 თბილისელის სიცოცხლე ჯალალედინის მახვილებს 1227 წელს. ნუ თუ იმისთვის ჩაწვეს, ნუ თუ იმისთვის მიიტანა ჩვენმა 29 წლის მზეჩაგუკმა მეფემ დემეტრე თავდადებულმა თავისი სიცოცხლე სამშობლოს სადარაჯოზე. ნუ თუ იმისთვის ჩაწვეს 1386 წელს თემურლენგის პირველი ნადირობის დროს ასობით ბერმონაზონი და საერო პიროვნება. ნუ თუ იმისთვის დაფლითეს ჩვენი ღვთაებრივი ნეტარი დედოფლის ღვთაებრივი სხეული 1624 წელს. ჩვენ რა შეგიძლია ცუდად გავხდი უცებ რა. ტკივილები აუ რა არის ეს? ბაჩერი არ თუ შეიძლება. ბოდიშით მოგესალმებით ისე ბოდიშით ჩემო ძვირფასო თანამემამულენო. ცოტა გულის შეტევა მომცა. ცოტა კი არა საკმაოდ, მაგი კი არა შუაგზაშიც მომცა, მაშინ სასიცოცხლო ინტერესები ვერ გავიშენე ტკივილისგან, მაგრამ ბოდიშით ახლა ლოკაცია შევცვალეთ და გავაგრძელეთ. აი ვკითხი რომ ნუ თუ იმისთვის დაფლითეს თქვა 1624 წელს ჩვენი ნეტარი დედოფლის ქეთევანის ღვთაებრივი სხეული თქვა, რომ დღეს ასე მშვიდად, წყნარად საქართველოს მოსახლეობა ეგუებოდეს ჩვენი ძირძველი ქართული ტერიტორიების გასხვისებას, რომელიც აუცილებლად შეუქცევას და საბოლოოდ გახდის პერსპექტივაში ქართული სახელმწიფოებრივ ნგრევასა და ერის ფიზიკურ და ზნეობრივ გადაგვარებას. იმიტომ აქ ესენი ჩამოსული არიან განა ბიზნესისათვის. ნახაიანი აქ ჩამოსული იყო საქართველოს საყიდლად და მით უმეტეს ეხლა. რის 6 მილიარდზეა საუბარი, ნებისმიერ თანხას გადაიხდიან. რაც შეეხება აი მე მიკვირს რა, აი საერთოდ სამშობლოს სიყვარული როგორ გაახსენდებათ ხოლმე ხანდახან. არა და არ ახასიათებს სამშობლოს სიყვარულს სეზონურობა, ამინდის ცვალებადობა. აი ებრაელები რატო არიან ასე ძლიერი, აი ნაღდად შეკრული ძლიერი ერი, მათი ლობი ასეთი ძლიერი, ახლა მე რასაკვირველი არ მივესალმები, რასაც ისინი აკეთებენ, მაგრამ ძლიერი ერია, რაზეა საუბარი? აი კლოდ ბერნე იყო მაგალითად ძალიან სერიოზული მწერალი, შეიძლება რა აქვს სამშობლოს სიყვარულზე ნათქვამი? სამშობლოს სიყვარულს საფეხურები არ გააჩნია. ვინც ყველაფერს არ აკეთებს მისთვისო, ის არაფერს არ აკეთებსო. ვინც ყველაფერს მას არ უძღვნის, ის ყველაფერზე ვარს ეუბნება მათო. ახლა ერთი რამე მინდათ გითხრათ ძვირფასო თანამემამულე. არ შეიძლება რომ დავანებოთ თავი ამ პარტიების,. ანუ აი ახლა ეს პარტია გადაგვარჩეს. ვაიმე ეს საზოგადოებრივი მოძრაობა, ვაიმე ეს პიროვნება არავინ ვერ გადაგვარჩეს. თუ არ შეერთდა, თუ ერთად არ შეიკრება საქართველოს ერი, ვერავინ ვერ გადაარჩენს. ამის შესაძლებლობა დღეს ერთადერთ ინსტიტუტს აქვს. მომწონს, არ მომწონს, ბევრი პრობლემები, ბევრი პრეტენზიები მაქვს, ბევრი გულის ტკივილი მაქვს, მაგრამ ეს საპატრიარქომ უნდა გადაარჩინოს, ქართულმა ქრისტეს ჯულმა უნდა გადაგვარჩინოს და მისმა უმთავრესმა ციტადელმა საპატრიარქომ. ამიტომაც, როგორც არასდროს საქართველოს ისტორიაში პატრიარქის არჩევას ასე ესოდენ დიდი მნიშვნელობა, აი სამყარო სასიცოცხლო მნიშვნელობა ყოფნა არ ყოფნა საქართველოში იმდენად არ ყოფილა უშუალოდ დაკავშირებული როგორც ახლა. აქ თუ მოვიდა ისე თუ არ მოვიდა ისეთი პატრიარქი, რომელიც მოსვლისთანავე შეკრიბავს სინოდს და ხელისუფლებას ულტიმატუმის სახით წაუყენებს, ულტიმატუმის სახით, რომ მათ ეს საოცარი ამაზრძენი კანონპროექტი უკან წაიღოს. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ისინი მათ განკვეთი შეჩვენებითა დაებუქნებიან, შეუსრულებლების შემთხვევაში თუ მართლა არ განკვეთავენ და არ შეაჩვენებენ. არაფერია, ეს შეჩვენება იცით რისთვის იქნება კარგი? რომ უკვე ერს შეიძლება ერთად შეიკრას და ეროვნული გაუმორჩილებლობა გამოუცხადოს ასეთ ხელისუფლებას. და ეს პირდაპირ იმის სიგნალი იქნება თანაც დარწმუნებული ვარ ძალოვანი სტრუქტურებიდაც ბევრი ამ დაუმორჩილებლობას და მაშინ დაიხევს უკან ხელისუფლება, ან წავა, მოგშორდება, კაცო, ბოლო და ბოლო ეს პარტიები, ვეღარ უნდა დავიჯეროთ, აი რომ ეს პარტიებმა რომ აი დაღოპა საქართველო ამ პარტიების, ამ ეგრეთ წოდებული პარტიების წინააღმდეგი რაღაც მაფიოზული კლანებია, ერთმანეთს ებრძვიან და ერთადერთი მათ მიზანს წარმოადგენს პირადი მატერიალური კეთილდღეობისა და კარიერული წინსვლის რამენაირად უზომო წყურვილია. ხოლო ხედავთ კაცო რაც მოიტანა ხო ამ პარტიების ბრძოლამ. ერი ფიზიკური და ზნეობრივი გადაგვარების ყველა საზღვარს გადაახიცილა, ხოლო ქვეყანა სახელმწიფო ნგრევის უმსხვილის პირას მიიყვანა რა კი არა გადაჩეხილია მგონია უკვე. და ამავე დროს მე მართლა მინდა ბოდიში მოუხადო მაფიოზულ კლანებს. მაშინ არიან, ნამდვილი არიან ამაყი მედგარი ადამიანები კლანისა და დონის მიმართ უღალატობის ფიცით მტკიცედ შეკრული, ხოლო ზემო აღნიშნული პარტიების ლიდერებმა მე მგონი გინესის წიგნში მოახერხეს შესვლა. ყველა ციხს აჯობეს ტოდიდან ტოდზე ხტომაში. ჩვეულებრივად. ნუ თუ მოსახლეობა მართლა არ დაიღალა ამ იაფასიანი რაღაცა სპექტაკლების ყურებით რა. აი სადამდე უნდა გაგრძელდეს ეს? აი იცი როგორი აი ეს ადრე აღვნიშნე ეს მართლა Facebook-ის დამსახურება ამ ზედმეტი ინფორმატიკი. აი იგრძნობა ის სპექტაკლები. მე ბავშვობიდანვე მიყვარდა სპექტაკლებზე სიარული. ძალიან მიყვარდა კაცო სპექტაკლებზე სიარული. სხვადასხვა ჟანრის სპექტაკლები. დრამები, კომედიები, ტრაგედიები, ტრაგიკომედიები. ბიჭო, არაფერი არა იმაში საკვირველი, რომ მივდივარ სპექტაკლზე, ხო? და იმდენად ძლიერი იყოს. ისეთი სერიოზული სცენარი იყოს. იმდენად დამაჯერებლად თამაშობდნენ ისინი, რა ქვია, მსახიობები როლებს, რომ ჩვენ სანამ სპექტაკლზე ვართ, რომ ჩვენ დავიჯეროთ, რომ რაც სცენაზე ხდება, ეს სინამდვილეა. ისიც არ არის რაღაც სასწაული, მით უმეტეს თუ რომანტიკული ბუნებისა ადამიანი, წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ამ პროცესის მონაწილეები ვართ, მაგრამ ეს შეიძლება გაგრძელდეს დიდი სანამ სპექტაკლი გრძელდება. ხოლო როდესაც სპექტაკლი დამთავრდება, ფარდა დაეშვება, ჭაღები აინთება, ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ რეალობას, კაცო. ხო არ უნდა გვეგონოს ბოლომდე, რომ იქ იყვნენ რომეოები და ჯულიეტები, ხოლო ჩვენ კაპულეტები და მონტეგოები ვართ. ჩვენ ხო არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს არის სპექტაკლი. ამ სპექტაკლს თავისი რეჟისორი ყავს, თავისი ისა ყავს, რა ქვია, სცენარისტი. ამ როლებს მსახიობები თამაშობენ, რომელთაც თავიანთი ბუღალტერი ყავთ და ამ როლის თამაში მათ ფულს უხდიან. შეიძლება ერთ ბანკში იღებენ გასამსჯელოს, შეიძლება იცვლებოდეს მორალე ესენი მოლარეები და კასირები. ამიტომაც მაქსიმალურად, აგერ თქვა ბატონმა თემურმა, რომ წასვლაო, მაგრამ მე უფრო არის, მე დიდი ჯულისკანობს ბავშვობიდან ვსწავლობ და არის რაღაც ვარიანტი, რომ ის მაინც გავიგოთ, რომელი პატრიარქობის კანდიდატია იმის შემძლე, იმის შნო, რომ დადგეს და ასე მყარად დადგეს ერის ინტერესებისათვის, ქრისტეს ჯულის ინტერესებისათვის და ვაუწყებთ მერე მოსახლეობას. და უკვე ხმა ღვთისა და ხმა ერისა, ვინ თქვა? გასაგებია, იქ იკრიბებიან რაღაცა, მაგრამ ქართული ერის ყოფნა არ ყოფნას როზე ერის ხმა გასათვალისწინებელი იქნება. მართლა ვაპირებთ მე და თემური ამ დღეებში, ერთ ორ-სამ დღეში გასვლას. არაფერი არ გჭირდება ჩვენ გარდა იმისა, რომ რო ჩავალთ, აი ბენზინი რომ ვიმოძრაოთ, ერთი 4-5 მიტროპოლიტი რომ ვნახოთ. ხო, არა, კარგით, მაგას დღეს Facebook-ი გავშალე. ცუდად გავხდი რა, აი ეს ერთი ახალგაზრდა, აი რა როგორი ხალხი, აი ნეოა ახალგაზრდა ბავშვი რო არის, ნეო, ის რაღაცა სულ ქრისტეს ჯულზე საუბრობდა. მომწონდა სხვათა შორის ამ ბავშვის საუბარი რაღაცეებში, იმიტომ ნუ იცით რაღაცა დაზაპირებულიც აქვს, ისედაც რაღაცა ახლა აზროვნებს ეს ახალგაზრდა, მაგრამ მანამდე ერთმა ახლა იყო კიდევ რაღაცეები, მაგრამ ერთმა რამ საერთოდ გამაოგნა. ყველა მუსულმანი სატანისტიაო. ახლა ასეთი რამე როგორ უნდა თქვა? ნუ ცოტა ნორმაზე თუ ხარ ადამიანი, ესეთი რამე როგორ უნდა თქვა? საიდან მოიტანე ეს? 2 მილიარდი ისლამის მიმდევარია დედამიწაზე. 2 მილიარდი. როდესაც ამდენი მუსულმანი ჩვენს საქართველოში ცხოვრობს. როდესაც ერთ რამეს თუ იცი ისტორია, ხო უნდა იცოდე რაღა ვითომ ჯულის კანონზე გაქვს პრეტენზია გენაცვალე. როდესაც თბილისი აიღო აღმაშენებელმა, ეს ისტორიული ფაქტია, ქართლის ცხოვრებაში წერია. ის ღორის დაკვლის უფლებას არ აძლევდა მუსულმანურ უბნებში ჩვენს ქართველებს, ქრისტიანებს. არ აძლევდა უფლებას მათაბანოში შესულიყვნენ ქრისტიანებს. არ უშლიდა რომ ხელი შეეშა, არ ქონდათ ჩვენებს ქრისტიანებს, ქართველებს უფლება რომ ხელი შეეშალათ მათი ხუტბისა და ხუტბისათვის. პარასკევობით უფლება ქონდათ რომ განა ქართველი მეფის სახელზე აღევლინათ ხუტბა, არამედ თავიანთ სულტნისა და ხალიფას სახელზე. 5 დინარს რო იხდიდა ქართველი, 4-ს იხდიდა ებრაელი, 3-ს მუსულმანი და თვითონ აღმაშენებელი დადიოდა მეძუინებთან, მოლებთან. და ქონდა ესე იგი თეოლოგიური და ესეთი ამ ყურანზე და ამ შესახებ აზმებზე ესაუბრებოდა. რა ის სატანებზე საუბრობ ისა. და ახლა ხუთწუთიანი კიდევ ვიდეო იმას ხუთწამიანი თუ 15 წამიანი ვიდეოს მოვკარე კიდევ თვალი. ესეთი სისულელე როგორ შეიძლება ადამიანმა თქვა. იქო როდესაც წერიაო რომ გაუჯნელდებაო მდიდარსო. ცათა სასუფევაში შესვლაო. ასე ისე როგორ იცის რა ყველაფერი და ზუსტად მასია. ეს არ იციან ხალხის 99%-მა. როგორ შეიძლება ესო ის საუბარიო მატერიალურ სიმდიდრეზე კი არ არისო. ესო საქმეებით რო არისო, გაკეთებული საქმეებით მდიდარიო. რას ეწევი ერთი შემოგელე ბატონო ლეო? რას ყნოსავ ბოლო-ბოლო, ხო? რაღაცა სერიოზულ რამეს ყნოს. ეს როგორ ატრიალებ სახარებას? მანამდე არ წერია ორ იმაში, აი თავიდან არ მინდა რომ დავიწყო. თუ გინდა სრულყოფილი იყო, წადიო. უთხრა ქრისტემ მას, თუ გინდა სრულყოფილი იყო, წადი მთელი შენი ქონება გაყიდეო და გექნება საუნჯე ზეცაშიო. შემდეგ მოდი და გამომყევიო. ეს სიტყვები რო გაიგონა, ჭაბუკიო დაღონებული გაშორდა, ვინაიდან დიდძალი ქონება ქონდაო. მან კი უთხრა თავის მოწაფეებსო, ჭეშმარიტად გეუბნები თქვენ, გაუძნელდება დიდას სათასასუფეველში შეხვსვაო. ეს არის აი ალბათობა და შემდეგ უკვე დაასვა წერტილი. კიდევ გეუბნები თქვენ უმალ აქლემი გაძვრება ნემსის ყუთში, ვიდრე თქვენ მდიდარი შევა ღვთის სასუფეველში. რა უფლებით ასხვაფელებ შენ სახარებუსე ვინა ხარ შენ? ასეთ ხიბში, პატივში. ნუ გასაგებია რა, ესე იგი, ახლა დავრწმუნდე, ესეთი ხალხი შემოგდებული. დააზუბრიებენ რაღაცა და შემდეგ ნელ-ნელა შემოაგდებენ და უკვე რაღაცა ერთი გადაცდომაა საჭირო ქრისტიანობაში და შემდეგ უკვე საერთოდ უკვე ეშმაკის ნადავლი ხდები. ამიტომაც კიდევ ერთხელ აი უმორჩილესად გთხოვთ თანამემამულენო, დავფიქრდეთ. ეხლა პატრიარქის არჩევა საქართველოს ყოფნა არ ყოფნას განსაზღვრავს. თუ მოვიდა წესიერი, აი სამშობლოზე უზომოდ შეყვარებული და ღვთისმოშიში პატრიარქი, მაშინ საქართველოს გადარჩენის შანსი არა აქვს. შანსი აქვს. თუ არა, მე რაღაცა ძალიან ბუნდოვნად მესახება ჩვენი სამშობლოს ბედი. არავინ ჩვენ არ გადმოგხედავს, არავითარი, ზოგიერთს რუსეთის იმედი. არავითარი რუსეთი გენაცვალე ნახა იამი პუტინთან რო ჩავიდა, იქ ყველაფერი დამთავრდა. ყველაფერი დამთავრდა. იქ ყველაფერი მოილაპარაკეს უკვე. ამოუვიდათ ბევრსაც იმას, ჩვენ განწირული ვართ. ჩვენ ერთადერთი ჩვენი თავი თუ გადაგვარჩენს, არავინ ჩვენ აღარ გადაგვარჩენს. კარგით, ბოდიშით და კარგად ბრძანდებოდეთ გენაცვალეთ.